ქალთა განსაკუთრებული როლი გამოყოფილი არის უკვე კონფლიქტების მოგვარების ფერდობების რეალიზაციისთვის ხელი შეუწყოს დისკრიმინაციის აცილებას. აქ საუბარი ფოტოდ მოყვანილი გვაქვს ერთ-ერთი პროექტიდან ამოღებული ფოტო, სადაც მოსამართლე ქალბატონი იმის მაგივრად რომ იჯდეს ასე თქო ტრიბუნასთან იყებნებს თავი შაფუჩს ხორცის საბეგვან და სწორედ ამგვარი ფაქტების ამოსაფხროლად არის გამოყენებული ასე თქო ეს კი ბატონო, ეს რეინგი ტარდება მუნიციპალური მომსახურების უზრუნველყოფის ასოციაციის მიერ. უტრაჰდებათ ასე ვთქვათ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელ ქალბატონებს და სლოგანი არის, რომ ქალებს შეუძლიათ მართონ ქვეყანა. ისინი გადიან იმ უნარჩვებს, რომელიც უკეთ მართვაში დაეხმარებათ, ასე ვთქვათ. ეს თემებია, ვთქვათ, პირველ დღეს გვქონდა თვითონ თვით პრეზენტაცია პიარი, მეორე დღეს გქონდა ადვოკატრება და ადვოკატირების დაგეგმა. დღეს უკვე ადვოკატირების კამპანიისთვის სახსრები მოძიების საკითხზე გადავედით და ასევე ყურადღებას გავამახვილებთ ქალთა როლზე კონფლიქტების მოგვარების საკითხზე. საკითხში ასე ვთქვა. გახლავართ საკრებულოს წარმომადგენელი გურჯაანის, ჩვენ მოწვეულები ვარ კახეთის ყველა რეგიონის საკრებულოს დეპუტატები, გავდივართ ტრენინგებს, ლიდერ ქალთა ტრენინგებს, ქალებს შეუძლიათ მართონ ქვეყანა, მესამე დღეა დღეს ამ ტრენინგის და დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია იმით, რომ ჩვენ განვიხილეთ საკითხი, როგორ დავსახოთ რაიმე პროექტი, შემდგომ როგორ მოვახდინოთ მის დაგეგმარება და ფინანსური გათვლები, როგორ გავაკეთოთ ფინანსური ანგარიში და რა თქმა უნდა ასეთი საღის პროექტები ხშირად წამოიჭრება, ხშირად მნიშვნელოვანია იმით, რომ ქვეყნის განვითარებისათვის ვიზრუნოთ, ვიბრძოლოთ ჩვენი მიზანიც ეს გახლავთ და აქედან გამომდინარე დღევანდელი ტრენინგის თვლი რო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადვოკატირების პროგრამასთან ერთად რა ჩვენ წინა დღეებში